Georgian Manganese's initiative to organize a Zestaponshi Khatvis konkursi chatarda chemi Zestaponi tselitsadis qveladros monatsileebis tsore tematikis mikhedvit 4 sektsiad iqvlen dajgupebulni. Sasemonoa am konkursi monatsileoba miavirchied 4 drodan zamtari radganats miqvars es dro zalian და ვხატავ ახალი წლის სიუჟეტს. Მე დავხატე ზაფხული პარკში. Ძალიან მეყვარს ეს წელიწადის დრო და გადავწყვეტე რომ გამომეხატა. Კონკურსის მონაწილეებს მუნიციპალიტეტის საჯარო და კერძო სკოლებიდან პედაგოგები, მშობლები და მეგობრები გულშემატკივრობდნენ. Ამ კონკურსებზე ძალიან დადებითად ვარ განწყობილი, იმიტომ რომ ბევრი შესაძლებლობა სადგლებს მონაწილეებსაც და განვითარებასაც უწყობს ხელს მათ საქმიანობაში. Ძალიან საინტერესო, კარგად არის ორგანიზებული, ბავშვების სიამოვნების ზიან თავის შემოქმედებით უნარებს გამოაჩენენ და თავარი ერთი კიდევ რა, ყოველთვის როცა კონკურსია, ბავშვისთვის არის რამდენად რეალურად არის მათი გამარჯვების ესა პერსპექტივა და აქ ისე კარგად ჩანს. Იქ თვითონვე დაინახავე, ვინც იყო ყველაზე კარგი ნახატი, შემდეგში გაი ვალიცინემ რა უკეთესად უნდა გააკეთოთ და ასე შემდეგ. კონკურსანტები მე-6-დან მე-10 კლასის ჩათვლით მოსწავლეები იყვნენ. აღსანიშნავია, რომ მათთან ერთად ხატავდა კონკურს გარეშე ყველაზე პატარა მონაწილე 4 წლის ხატია ჭუმბაძე. მე მომეწონა ხატი კონკურსი. Და რა დახატე? ბერია და ბაბუს ნამწარი სახლი. Ათეულობით კონკურსანტის ნამუშევრიდან კომპეტენტურ ჟიურის 6 საუკეთესო ნახატის ავტორი უნდა გამოევლინა. ძალიან მომეწონა. როცა შემოვიდი, ნახე თავისუფალ სივრცეში ზის დაურებელი ბავშვი და აი თავის ბურთელთან და თავის ფანქართან ერთად თავის სამყაროა და ეს თედი სახელოსნო მისი და თან კარგი ისაა რომ ეს ბავშვები თავის სამყაროშია, მაგრამ ყველასთან ერთად არის. ძალიან საინტერესო ღონისძიებაა სხვათა შორის ასეთი შეკრება ბავშვის და კონკრეტული თემატიკის მიცემა, რომ მისი სულიერ სამყარო რაც როდესმე უნახავს ბავშვობაში, გუშინ დღეს, გუშინ წინ თუ როდესღაც ნახა რაღაც ლამაზი პეიზაჟი ან რაღაც ქვა მოეწონა, ყვავილი მოეწონა, ის აი ამ წუთში მოდის უკვე მის გონებაში და ცდილობს ის ამის გამოსახვას და ეს არის შემოქმედება, რომელსაც გაუაზრებელი ამ წუთში ბავშვებისათვის, მაგრამ საერთოდ პრინციპი ესაა შემოქმედება. დებულების მიხედვით ტრადიციულად ჟიურის მიერ გამორჩეული საუკეთესო ნამუშევრები ჯორჯიან მანგანეზის 2020 წლის კალენდარზე იქნება წარმოდგენილი. გამარჯვებულებს ასევე საწარმოსა და მისი ადმინისტრაციული დირექტორის სახელით ცოცხალი ნაძვის ხეები გადაეცათ. ვარ ძალიან ბედნიერი, რომ ამდენ ნამუშევრებს შორის შემია არჩეს, იმანდ კითხრათ არ ველოდი. გამარჯობას და ერთი სიტყვით მადლობა მინდა გადავხადო ჯორჯი მანგანეს. რა დახატე რა თემაზე ხარ? ძირითადად ავირჩიე ფერადფერები, მეგონა რომ უფრო ყურადღებას მიიქცევდა და მიიქცია მართლაც და აღნიშნეს და ძირითადად ჩემ ქალაქზე და ზოგადად ქალაქი და ქარხანა დავხატე თემატურად. საერთოდ გარემო იყო პოზიტიური ფერადი ფერები და ძალიან კარგია რომ შეუძლია ყველა ბავშვს წარმოაჩინოს თავისი შესაძლებლობები და მოხარული ვიქნები რომ ხშირად ჩატარდეს ასეთი სახის ღონისძიებები. 2020 წლის კალენდარს დაემატება ასევე ჭიათურაში გამართულ ანალოგიურ კონკურსზე შერჩეული საუკეთესო ნამუშევრები. ეს კონკურსი ძალიან მომეწონა, ყველაფერი კარგი იყო. მე დავხატე ჭიათურის ხედი. გადმოეცი ჩემი თვალით დანახული ჭიათურა და საერთოდ არ ველოდი რომ მე ვიქნებოდი გამარჯვებული და ეს ჩემთვის წინ გადადგმული ნაბიჯია. ვიხარია რომ ბოლო პერიოდში ჩვენ გამოჩნდა ასეთი კონკურსები, ისიც როგორ ქუჩებში კედლებიც იხატება და ეს კონკურსი, რომელიც ახლა ტარდება, რომელიც უნდა აისახოს და დამზადდეს კალენდარი, ეს პირველი არ არის, შაშანაციო. და მე მიხარია, რომ ამდენი მოსწავლე, ამდენი ახალგაზრდა ბავშვი, პატარა ბავშვი რეგულარულად მონაწილეობს ამ საქმეში. როგორც ჯორჯიან მანგანეზის ადმინისტრაციული დირექტორი თემურ ხონელია ამბობს, პროექტი კომპანიის სოციალური პოლიტიკის ფარგლებში ხორციელდება და მისი მიზანი ნიჭიერი ახალგაზრდების მხარდაჭერას და ინტელექტის განვითარებას ემსახურება. ნამდვილად ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის, შეიძლება ითქვას, რომ ქვეყანის მომავალი დგას იმ ახალგაზრდა თაობაზე, იმ ნიჭიერ თაობაზე, რომელიც ასე ვთქვათ, ჩვენ ყავს რეგიონებში, ზოგადად ყველა ქალაქში და სოფელში
ჩვენს მიერ ინიცირებული პროექტის მიზანი, კონკურსის მიზანი მდგომარეობს, რომ გამოვალინოთ ესეთი კარგი ნიჭერი ახალგაზრდობა, მოახდინოთ მათი ახალისება, მოტივირება, რათა მათ უფრო მეტი შესაძლებლობა მიეცათ საკუთარი უნარებისა და, ასე ვთქვათ, ინტელექტის რეალიზება. ეს კომპანიის, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრიორიტეტია სხვა პროექტებთან ერთად, განახორციელოს მათი, ასე ვთქვათ, ხელშეწყობა. 25 დეკემბრამდე ქუთაისის ახალგაზრდულ ცენტრში, ჭიათურისა და ზესტაფონის რეგიონებიდან ჯამში 13 გამარჯვებული მოზარდის ნახატების გამოფენა მოეწყობა. ხოლო მხატვართა კავშირის წევრები მათგან ერთ საუკეთესოს გამოავლენენ, რომლის ავტორიც საფრანგეთში, კერძოდ კი პარიზში გაემგზავრება.